გასამართლოს გადაწყვეტილებები, რომელსაც არც ერთი ჩვენი საჩვენი არ დაკმაყოფილდა. არც ერთი ჩვენი საჩვენი არ დაკმაყოფილდა. მე მასაც მოგახსენებო, ჩვენი თვითმიზანი და ესე ვთქვათ, ამ პრობლემის დახმაურება არ ყოფილა. ჩვენ ერთი წლის განმავლობაში ფაქტიურად ეს დავები წარმოებს ერთი წელია. ფინანსთა სამინისტრო სისტემაში, როგორც ჩვენი კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, გავიარეთ ყველა პროცედურა, ყველა ინსტანცია, ანუ შემოსავლების სამსახური, ფინანსთა სამინისტროს დავების განხილვის საბჭო და შემდგომ უკვე როცა მივიღეთ დავების საბჭოსაგან არადამაკმაყოფილებელი ჩვენთვის გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილებები გავასაჩივრეთ სასამართლოში. ანუ დღეს არ დასწრებულა ეს დავები და დღეს ესე ამბიგვირია სპონტანურად გადაწყვეტილება, რომ სიგვემართა ჟურნალისტებისათვის, საზოგადოებისათვის ეს გაგვეხადა, ასე ვთქვათ, ნათელი. მეთავზეა თუ პირველ ინსტანციის სასამართლოებში პროცესებმა ისე ჩაიარა, ჩვენ არ მოგვიწვევია და არ გვითხოვია ჟურნალისტებისათვის გაეშუქებინათ ეს პროცესები. თუმცა ახლა ვფიქრობ, რომ ალბათ უკეთესი იქნებოდა გარკვეულწილად საზოგადოებრივი თვალი ყოფილიყო ამ პროცესებზე და ალბათ სასამართლო შედარებით უფრო კორექტული იქნებოდა იმ გადაწყვეტილებებში, რაც მიიღო და იმ მოქმედებებში, რასაც ახორციელებდა, სანამ ამ გადაწყვეტილებამდე მივიდოდა. მთავარი ჩვენი გზავნილი დღეს და ჩვენი პრესკონფერენციის მიზანი იყო ის, რომ სასამართლომ ჩვენ, პირადად ჩვენ როგორც ადვოკატებს, გვაგრძნობინა ის, რომ ფაქტიურად, მიუხედავად იმისა, რომ უამრავი მტკიცებულება ჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ ვისაუბრეთ ძალიან ბევრ არღვევაზე, ფაქტიურად არცერთი ჩვენი არგუმენტი არ იქნა გაზიარებული. ანუ ჩვენ ფაქტიურად თავი ვიგრძენით ისეთ მდგომარეობაში, რომ ვეღარ ვახორციელებდით ჩვენი მაწინებლების ინტერესების დაცვას. იქიდან გამომდინარე, რომ ყველა შუამდგომლობა, ყველა ჩვენი თხოვნა, ყველა არგუმენტი უარყოფილი იქნა, ძალიან მარტივი და უსუსური საფუძვლები. მე შემიძლია გითხრათ, მოგიყვანოთ თუ არის ეს თქვენთვის საინტერესო და მაყურებლისთვის საინტერესო, უშუალოდ როგორ წარიმართა ეს პროცესები და რა იყო ვთქვათ ამ ჩვენი დღევანდელი პრესკონფერენციის შესახებ გადაწყვეტილების მიღების საფუძველი. ყველა გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო ფინანსთა სამინისტრომ გადასახადების არეცხვის თაობაზე ჩვენს მიერ ეფექტიან საახლოებით გასაჩივრდა. თუ მას მოყვა რამდენიმე, ასე ვთქვა, საგადასახადო მოთხოვნა, რომელიც საჩივრდებოდა კანონით დადგენილი წესი და ვადებში, და სწორედ აი ამოწურვის შემდგომ, ამ ეტაპის ამოწურვის შემდგომ, ფინანსთა სამინისტროში გასაჩივრების ამოწურვის შემდგომ, ჩვენ შევიტანეთ ქართველების სასამართლოში. ეს ხდება საახლოებით სექტემბრის თვეში, აგვისტოს ბოლო სექტემბრის თვეში, და ყველა თარჩელი იხილება ძალიან სწრაფად. მე შემიძლია გითხრათო სტატისტიკა სასამართლოში საქმეების განხილვისა, არის ესეთ, რომ 4 თვიდან წელიწად ნახევრამდე 2 წლამდე ჭირდება ხოლმე პირველი ინსტანციის სასამართლოს. უშუალოდ მე მაქვს წარმოებაში რამდენიმე საქმე, რომელიც არ არის ესეთ რეზონანსული და არ აქვს თქვა არავის დაინტერესება სწრაფად დამთავრდეს. დიახ, ისინი წლებით და ხანდახან წლებითაც არის პირველ ინსტანციაში. ეს ძალიან ოპერატიულად გადაწყდა. მე რა თქმა უნდა მახსოვს მოსამართლეების გვარები, ვინაიდან ისტორიაა, ხო, ხაი, გაგვარის ხალხი ანზიგა ამ ეპოქაში ეს მონაწილეობდა. შემიძლია ვთქვა, რომ ყველა დეტალი, ყველა მოსამართლეს გვარები შემიძლია გითხრათ, არანაირი პრობლემა არ არის. რა თქმა უნდა, ჩვენ დასაც დღესაც გამოაცხადეთ პრესკონფერენციაზე მათი გვარები, მაგრამ მე ჩემს დამოკიდებულებას გეტყვით ამასთან დაკავშირებით, მოსამართლეების გვარებთან დაკავშირებით. მე თუ ნებისმიერი სხვა მოსამართლე რო ყოფილიყო პირველ ინსტანციაში, სავარაუდოდ იგივე შედეგი დადგებოდა და აქ უბრალოდ ჩვენ ვითითება გავაკეთეთ იმაზე, რომ კონკრეტულად ამ პირებმა გადაწყვიტეს ეს დავები, თუმცა რთულია, რომ ალბათ სხვა მოსამართლეებიც თუ იქნებოდა მათზე რაიმე სახის ზეწოლა, იგივე გადაწყვეტილებას მიიღებდნენ. ჩვენ თავად ვნახოთ, ესეც არ ეგეთ ხელობით და ხელობით ზრდება ჩვენ. რადგან ესეთი ციბეჯიცი და თავგადასავლობით მოსამართლეები გამოირჩნენ და უცბად პირველ ინსტანციაში დაგისხლეს და ასკერად ვილად როცვათ
სატელეფონო ზარის უფრებო პირველ რიგში უფრებო წერი გამოიხედა ვირასთან ძველი და ისქვას ის შეიძლება იმ დამასწრეების ბარების თავის აი რაღაც ესეთი ლამაზი ხიბვის ქვეშ იყვნენ და მე გეტყვით, არავთუ გვერიდება დღეს ჩვენ პრესკონფერენციაზე ბანერის ქონდა გამოკრული საქმეების და მოსამართლეების გვარების მითითები. მე გეტყვით, იყო 4 მოსამართლე, რომელმაც ძირითადად განიხილა ჩვენი საჩელები, ეს იყო ბატონი მერაბლომიძე, ნანა დარაცელია, ილონა თოდუა და მირანდა ერემაძე. თავიდან თქვი? მერაბლომიძე. ლომიძე. Ilona Todua, Todua, Nana Daraselia, Daraselia, da Miranda Eremati. Am osamatlezman, sami sambatoni. Ega tito mosamatle ihilavs gamatebistvis pirlav instantsiashi, ubravod 4 mosamatleze iqo ganatsilebuli chveni sakmeebi. Todua sakhelila. Ilona Todua. კარგი, მაგრამ ამ შემთხვევაში ისტორია დარჩება, რომელიც შეფასული ენერგიის და ოპერატიულობის და მაგალითად, ახალ მოსამართლეები ამას აი რაღაც არის ეს ფსიქოლოგიური და შეშმარი მე ვირო ინაციალური. ხო, ხო, გადაღებული შინაგანი წვენი, შინაგანი და მახსოვრეს გენიალური ფიქრები. შინაგანი წვენი, აი ამ ადამიანებმა, მაგრამ უცხოს დაბწერდა პირველი ინსტანცი ეს არის. შემდგომ ინსტანცი არის ქალაქის საერთაშორისო, ხო? საზამათრო და წესდაშეიდა. არა. ეს პირველ ინსტანციაში იყო ჩვენი საჩელები, რომელთაც გასაჩივდა საგადასახადო მოთხოვნები, ანუ ეს იყო საგადასახადო დავები, მინდათქმით საგადასახადო დავები გვედავებოდნენ გადასახადებთან დაკავშირებით. იყო წარმოდგენილი, რომ გადასახადებს მალავდა ეს საწარმოები მალავდნენ გადასახადებს. არასდროს ქონდა ბიუჯეტში გადასახადები დარეცხული და კომპანიებს დაერიცხათ არც შეფესე, არც დაერიცხა დაახლოებით 24 მილიონი შეფესე ინტერნეშნალ ბილდინგ კომპანიის 14 მილიონი შეფესე პრიზას, შეფესე პრიზას ჯამში დაახლოებით 12 მილიონი. არის კიდევ ერთი კომპანია ლივო გრუპი, რომელსაც სუპერმარკეტების ქსელი ჰქონდა თბილისში. ეს კომპანიაც და მოგვიანებით დაიხურა, ვინაიდან მოგვიანებით გაიგეს. ხო, რომ კიბერხალოვალოთ უშუალოდ თანაფუძნებლო დოკუმენტებში პირდაპირ კიბერხალოვაში არ იყო, არ მონაწილეობდა როგორც დაფუძნებელი. ისე სახე ინფორმაცია არ იყო და მისი ამას დააწერეს 1.8 მილიონი. ყველას ერთად გამოდის დაახლოებით 50 მილიონამდე გადასახადების გამავლ. რა შეეხება მეორე საფუძვს, რომელიც კონკრეტულად რომელიც მე შევიტანეთ, რამდენიმე საჩელი იქნება, დღეს იყო ერთი საჩელი შეტანილი, რამდენიმე საჩელი იქნება კომპანიების მიხედვით, რომლითაც ჩვენ ვითხოვთ ზიანის ანაზღაურებას სახელმწიფოსგან, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ სახელმწიფო წარმომადგენელთა ძანძრახი ქმედების შედეგად სერიოზული ზიანი მიადგა კომპანიებს, რა გამოიხატა იმაში, რომ ფაქტიურად ყველა კომპანიას შეუცვლა მოქმედი კონტრაქტები, ზელვადიანი კონტრაქტები, შემოსავლები, რომელიც მათ უნდა მიიღოთ რამდენიმე 10 მილიონში აღგეთ ამ კონტრაქტებიდან გამომდინარე და ყველაზე მწირნეული ამ კომპანიებს შორის, ანუ მე გულისხმობ, ყველაზე მწირნეული დანაკარგი იყო Procter & Gamble-თან შეკრულების შეწყვეტა. ფოსიკულება შეფესე არც ხონდა პროფესორ ენგემთან, ეს კომპანია ყოველწლიურად აახლებდა შეფესეასთან კონტრაქტს და ძალიან დიდი რაოდენობის თანხები ირიცხებოდა ბიუჯეტში უშუალოდ ამ პროდუქციის რეალიზაციიდან გამომდინარე, საქართველოს რეალიზაციიდან გამომდინარე. ჩვენი საჩელი სწორედ ამაზე აგებული, რომ როგორც გვაქვს ფაქტობრივად ამგარი ზიანი, რაც უკვე დამიცადა კომპანიამ, იმის გამო რომ შეჩერებულია საქმიანობა, მისი და სხვა კომპანიების საქმიანობა არის შეჩერებული, ასევე ის სამომავლო, ასე ვთქვათ, შემოსავლებით დაკარგა, რომელიც მას მოქმედი კონტრაქტებიდან უნდა მიიღო და ასევე შეელახა ამ კომპანიებს საქმიანი რეპუტაცია. სწორედ აქედან გამომდინარე დაახლოებით იქნა განსაზღვრული ზიანის ოდენობა, იმიტომ რომ სამართლებრივად ძალიან რთული არის წინასწარ გათვალო ყველა შემოსავალი, ყველა, ასე ვთქვათ, ზიანი, რაც დღეს მიაგდა კომპანიას ისეთ ვითარებაში, როდესაც ფელიქონება დალუფულია და ფაქტიურად
შეუძლებელია თუნდაც დავადინოთ რაზიანი მიადგა იმ მანქანადან ადგარებს, რომელიც არ გავუხდ მდგომარეობაში იმყოფება დღეს. Atina gaudinare, აღებული არის ეს ციფრი 100 მილიონი, რომელიც ავარაუდოდ ძალიან ახლოს არის ჭეშმარიტებასთან და ეს უკვე კონკრეტული კალკულაციით შეიძლება დადგინდეს, რომ ეს ასე არის და დაახლოებით